ιστορία κανέναν δεν. Είναι όμως, δεν κάνω κάτι άλλο, δεν θα ισχυρνώ πιστεύω ήταν, δεν είναι σαν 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 ქენი გვეთის ნახო შემდეგ აღმოჩენს რომ თურმე კიდევ ბევრი რამე არის ხო? ეხლა რაც ყოველს ვიხარი წაწავე. ჯერჯერობით ხარი შეგონ დაბოდოს რამე აკეთებს. ანუ მოემზადეთ დაბოდისათვის რომ მარ შეიძლება კიდეც ვიჩუბოთ, მაგრამაც არ ვითხრან, ამათან იკამათოთ ერთმანეთთან, ზოგი ისეთი ტიპის დამიგება რომ რაც მინდა ამას რო აკეთებთ და ხელის ჩავიგდეთ, ხო? მაგრამ საბოლოოდ მე ვთქვი, მაგრამ ძალიან სიძულს გულს. რომელსაც ვიერ ფერი ნამუშევარი და რომელსაც მე ვნახავ, გამიჯერეთ ძალიან მიგეჭამა. ეხლა პირველი მოდი ისე გავაკეთოთ. იდეები, რა შეგვიძლია გავაკეთოთ, ხო? ვის რა შეგვიძლია შემოთავაზოთ? ანუ ჩვენ სამი ვსაუბრობთ ერთობლიობას. ესე ჩვენი და ჩვენი ჩვენი ზოგადად ფიცერია ანუ ყველა ფიცერს ინტერესობს ფიცერზე ნებელა ვინიცავთ ეს გადაკეთება ფიცერის ისტორია მოყვეთ და იმ ფიცერზე რომ ადიეს ციც სადანაა გავჩერდებით მემორიალს და ალბომს. მე ვისაუბრებ ის. კარგი, ანუ ხუთი გვაქვს. მოდი დავაკეთოთ. კი, მაგრამ ხუთი გვაქვს. კაზები. ხო, ეს ცუდად. კი, მაგრამ ხუთი გვაქვს. ძალიან კარგი. ანუ ხუთი ჩვენი პროექტის გასაგებია ყველა გვაქვს, ხო? შემდეგ ინტერვიუები. აი ახლა ჩამოვდეთ, იმიტომ რომ ყველას რომ გეტყვით, ხო, გაგაცნობთ ჩვენ არამხოლოდ ბლოგი გვაქვს, კიდევ ვები Facebook-ში. ფოტენაშვილი, ეს არის ჩვენი ეგრეთ წოდებული PR მენეჯერი Facebook-ის სტარში. ის განათავსებს გვერდზე თქვენს თამაშებს. მე თქვენი მონაბოჭილი მაქსიმალური ტექნიკური ხარის მოგვაშორე. ანალოგიურად. ნაკეთან ნახოთ, აბა ინტერესი გაიხარეს, რომ ვაჩვენო მე რაც დავაკეთე. მე ჩოჩოთი ავაგე სამეთქონი ამშევი ხება. გუში ჩემი ფიქრი რინა ხარეს რა. რეკლამა გავაკეთე გუში. მოდი მოყვა რა შევსი. მოდი მოდი მოდი. და თვითმართველობა უნდა ჩაიქრეს. ან თან ზადაც და ბავშვებ ხარ ასეც მე და თქვენ ვიტყვი, ხო შეიძლება. უნდა რაღაც იდეები გაგვიჩნდება. აი კარგი. ხო? ვიდენ ეჩევაი, მოდი და. ესე იგი, გუდი გვაქვს, მოდი ხა ჯერ რაც შავი ნამუშევარი გვაქვს ის გავაკეთოთ, ინტერვიუ ავიღოთ. პირველი. ნინო გააკეთა გუდი გამოდი აღმოჩენა, ამაზე კითხავი. აი კითხარი ნინი ნახე ნინი ხო, მაგრამ ნინი ყველაფერი ის. ანუ ინტერვიუ პირველი რაც ციფრავს ეგეთი მე დაავრო. ის ციფრავს. მე ციფრის ძე ბავშვი. მე 12 კლასი ხარარია, მე 12 კლასი უნდა გასამართა ცოტა პარაკო. მე 12 კლასი უნდა მიფრე შეიძლება ერთხელ გაიგოთ ოჯახი. ვიღაცა პირველი სოლოგერი როსტომა საძლევს XX. ვინ არის როსტომა შეიძლება? იქნებ მიმაგნოთ ამას. იქნებ ვისაც ვეკითხები ხო? მაგრამ აი ზუსტად შენ ერთხელ. არა, არ დავთვალოთ, მაგრამ ეს ფერის სული და არის. აუ. სული და არა. სერიოზულად. გამოგეთა ზრდილია და ხო. რა მოგეთ ჩვენ მე ინტერნეტ. მატიანეში. აი ჩვენ. ანუ ნინი თავის გოგოების გუნდთან ერთად თქვენი ტერმინზე მუშაობს. სესილი გურამთან მუშაობს, შამანთან, მომერც ახალია, ხო და ხათია ხათია ვიდეოს ნოდაცაც ვიცი რაღაც აკეთებს ანუ რა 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 რა
Mislim, da bi vam četar popto, eko šita, po delivery, su rebali je. Da, pa skide, cego, o četiri tišu mi šita. I da. A, noga li, ne pustim, da te se vezat noga. Ne, če se, da se, koji da